ზების ხარისხის რეიტინგში შვიდქულიანი სისტემით საქართველო ბოტსვანასა და ჰონდურასთან ერთად მე-80 და 82 ადგილებს იყოფს. ამ შესახებ მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მიერ გამოქვეყნებულ მოხსენებაშია ნათქვამი. ჩამონათვალში სულ 127 ქვეყანა მოხვდა. რეიტინგის მიხედვით საუკეთესო გზები არაბთა გაერთიანებულ საემიროებში, სინგაპურსა და შვეიცარიაში. ბოტსაბჭოთა ქვეყნებს შორის კი საუკეთესო მაჩვენებლები აზერბაიჯანს, ლიტვასა და ესტონეთს აქვთ, რომლებიც რეიტინგში 26 და 38 ადგილებზე აღმოჩნდნენ. საქართველოს აეროპორტ